რა არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 2030 წლისთვის ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს? სწორედ ამ თემაზე იმშელეს გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები. საუბარია ამოცანებზე, რომელიც გაერომ სოფლიოს განსავითარებლად 2 წლის წინ შეიმუშავა. სულ 17 მიმართულება. მათ შორისაა სიღარიბის შემცირება, გენდერული თანასწორობა, სუფთა წყალი და სანიტარია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ვალდებულებების შესრულებაში გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია დაეხმარება. სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის წამყვანი გაეროს ერთ-ერთი მიზნის, ეს არის მიზანი 2 განხორციელებაში. შესაბამისად გაეროს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციას გაჩნია სპეციალური მანდატი, რომ დაეხმაროს სოფლის მეურნეობის სამინისტროს კონკრეტული ამოცანების შესრულებაში. შეხვედრის საბოლოო მიზანი იქნება, რომ სამომავლო დაისახოს ის ძირითად მიმართულებები, რომლებიც უნდა დაეხმაროს სოფლის მეურნეობის სამინისტროს. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციასთან ერთად ვიწყებთ მუშაობას 2-წლიან სამოქმედო გეგმას, რათა ყველა ის მიმართულება, რაც 2030 წლის გადი განვითარების მიზნებით არის განსაზღვრული, ჩვენ შევისწავლოთ ჩვენივე სტრატეგიით, რამდენად მიღწევადია ეს მიზნები, კონკურენტუნარიანობის ამაღლება, ფერმერების შემოსავლების ზრდა და აი ამის ინდიკატორი იქნება განსასაზღვრი ფაოსთან ერთად, ასევე შრომის გადანაწილება ერთ-ერთი საკითხი არის სოფლად, გენდერული საკითხი ასევე და ბევრი მიმართულება, რომელზეც მუშაობა დაგვჭირდება ამ 2 წლის განმავლობაში.